Coris municipalitatea de Sopel varianșii Iacob Gogebașulis dabadebidan 193 iubilee aghinișna dedaenis shemkvnelis muzeumis mimdebare teritoriaze shekrebilebs shesatsleloba khondat moesminat mosstavleebisa da adgilobrivi shemsruleblebis shemokmedebistvis daetvalierebinat patsxebi sashemodgomo nobatit da gatsnobodnen dedaenis tematikis gatvalisinebit moqobil sajaro skolebis kutxeebs. Ghonistiebebi Goris municipalitetis meriisa da adgil Lobrivi საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ორგანიზებით გამართა გოგებაშვილის იუბილე ყოველწლის აღნიშნება. Საქართველოში მეცნიერული პედაგოგიკის დამფუძნებელი პუბლიცისტი და საბავშვო მწერალი იაკობ გოგებაშვილი ვარიანში 1840 წელს დაიბადა. Iacobis დღესასწაული არ არის მხოლოდ ვარიანის დღესასწაული, Iacobi ქართული პედაგოგიკის ფუძემდებელია, დიდი განმანათლებელია, ეროვნული განმანათლებელია, დიდი მწერალიც არის და საგანმანათლებლო წიგნების ავტორი. Შესაბამისად, Iacobis დღესასწაული მთელი საქართველოს დღესასწაულია. Ამიტომ სკოლები ყოველთვის დღესასწაულობენ ხოლმე ამ დღეს. Ჩვენი სოფელი აღნიშნავს ხოლმე ამ დღეს Iacobobas დღესასწაულს, მის დაბადების დღისადმი მიუძღვნილი დღე გახლავთ. Რა შეეხება Iacobs, ის დაიბადა მღვდლის ოჯახში, მისი მამა გახლდა დამსოფლის მღვდელი. Გაიზარდა ძალიან თბილ კარგ გარემოში, ბავშვობა გაატარა აი ასეთ პირობებში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. Ეს მისი საცხოვრებელი ოთახია, როგორშიც ის ბავშვობაში ცხოვრობდა. Რაც შეეხება მის დამსახურებას, მინდა გითხრათ, რომ მისი ღვაწლი დიდია ჩვენი ქართველების წინაშე, რადგან ის არამხოლოდ დედაენის ავტორი გახლავთ, მან ასევე პირველი ქართული სკოლები გახსნა საქართველოში, ასევე ბიბლიოთეკები, მის სახელს უკავშირდება საქართველოში პირველი ბიბლიოთეკების არსებობა, ის ასევე და ქველმოქმედებას ეხმარებოდა ღარიბ ოჯახებს, მათ შვილებს განათლებაში, საუკეთესო მოსწავლეებს გზავნიდა საზღვარგარეთ სასწავლებლად, უხდიდა სტიპენდიას. Ისე რომ Iacobis დამსახურება, როგორც თქვით, არ არის მხოლოდ დედაენის შედგენა, მაგრამ ალბათ მხოლოდ დედაენა რომ დაეწერა და მეტი არაფერი გაეკეთებინა, ალბათ ესეც საკმარისი იქნებოდა ჩვენთვის, ქართველებისთვის, ესეთი მაგარი წიგნი დაგვიწერა. Ჩვენმა სკოლამ წარმოადგენა Iacob Gogebashvilis შემოქმედება, ჩვენი კუთხე, ჩვენი პავილიონი მთლიანად აკადემიურია. Გავაკეთეთ დიორამები, გვაქვს გოგებაშვილის მოთხრობიდან 4 სურვილი ნიკო და რა შევეცადე და გვიხარია რომ დღეს რამდენი ადამიანის მოდის პატარებიდანაც ჩვენი სურვილიც ეს იყო კითხულობენ იმ შეგონებებს რაც გოგებაშვილის სიბრძნე გოგებაშვილის ნაწარმოებში და რითიც გოგებაშვილის ნაწარმოებები ფასდება და რომ დაინტერესებულები არიან ფოტოს იღებენ ისევ და ისევ კიდევ ერთხელ მე და მოგილოცოთ იაკობობა და ჩვენს გულებში მთელ საქართველოში მარადმე და ის იყო ყვაოდეს ია და მარადმე შევიგრძნოთ ის ნაზი სურნელი აღნიშნავთ იაკობ